showed that global TV has always, always carried a wide variety of television channels, not only those who are commonly referred to as not affiliated with the government, and we would like to continue to do so. Nishlovani amis aghnishna ro Global TV tavis servis tavazobda arxebis svadasva arx matritsxshi rogorts mtavrobastan dakavshirebul da asotsirebul arxebs aseve sva arxebs da gvinda ro es praktika gavagzelot. 2012 has been our most difficult year to date in terms of dealing with the government. 2012 წელი ყველაზე პრობლემატური იყო ჩვენთვის მთავრობასთან ურთიერთობის თვალსაზრისით. At the beginning of March 2012, we received letters from Imedi TV, Rustavi 2, Ahali Arhi, Mze and Sakartvelo with demands to remove their signals from Global TV packages. 2012 წლის მარტში მივიღეთ წერილი რუსთავი 2-ისგან, იმედ ტელეკომპანია იმედისგან, მზესგან, ახალი არქისგან და საქართველოსგან, რათა შეგვეწყვიტა მათი სიგნალის ტრანსლირება. In April of this year, Rustavi 2 and Tele Imedi filed suit against Global TV, asking the court to force Global TV to stop their retransmission of the signals. 2012 წლის მარტში ტელეკომპანია რუსთავი 2-მა და იმედმა სარჩელი შეიტანეს სასამართლოში და მოითხოვეს Global TV-ს შეეწყვიტა მათი სიგნალის რეტრანსმისია. The court enjoined Global TV from retransmission of the signals, but defined retransmission to include the passive reception of the satellite signal. და სასამართლომ დააკმაყოფილა ეს სარჩელი მათ რიცხვში პასიური სიგნალის პასიური მიღების შესახებ. These signals are already being beamed across Georgia, and anyone with a simple antenna can receive these signals. ეს სიგნალი უკვე ვრცელდება საქართველოს ტერიტორიაზე და ყველას, ვისაც კი ანტენა აქვს, შესაძლებლობა აქვს, რომ იღოს აღნიშნული სიგნალი. To comply with injunction as defined by the courts, Global TV would have to physically remove all of its receivers and satellite dishes from subscribers' homes. სასამართლოს დადგენილების შესასრულებლად Global TV-ს მოუწევდა და მოუწევს ყველა სატელიტის ჩამოხსნა, რომელიც დამონტაჟებულია საქართველოს ტერიტორიაზე. Of course, that would essentially shut down our entire business. რაც რა თქმა უნდა ნიშნავს ჩვენი ბიზნესის დახურვას. I would also like to point out that in February of this year, every government agency or ministry that previously held subscription packages with Global TV canceled their service. ასე მინდა აღნიშნო, რომ ყველა სამინისტრო თუ სახელმწიფო სტრუქტურა, რომელსაც ჰქონდა, რომელიც იყო Global TV-ს პაკეტის მომხარებელი, დააუქმა ჩვენთან კონტრაქტები. This total 50 agencies in all. მთლიანობაში 50-მა სახელმწიფო სტრუქტურამ გაწყვიტა ჩვენთან კონტრაქტი. Now, the termination of this service contracts is a discretion of the subscriber, but the fact that 50 government agencies did so in a row, ანუ გაწყვეტა ზოგადად კლიენტის პრეროგატივა, თუმცა ის ფაქტი, რომ 50-ივე სტრუქტურამ ეს მოახდინა, ასე ვთქვათ, ერთ და იგივე პერიოდში, and then Global TV was blacklisted from participation in public tenders for government business. ასევე Global TV აუგრძალეს სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში მონაწილეობის მიღება. So that sends a clear message. რა ჩვენთვის ნათელი მესიჯია. Also in the middle of October, our facility in Kutaisi was barricaded by private security forces. ასევე 2011 წლის ოქტომბერში Global TV-ის ქუთაისის ანტენა დაკავებული იქნა მთავრობის დაქირავებული კერძო დაცვის სამსახურის მიერ. That was done on direct order from the local government. და ეს მოხდა ადგილობრივი ხელისუფლების პირდაპირ დაკვეთით. Our employees were barred from entry and our signal to entirety of Western Georgia was physically switched off. ჩვენს თანამშრომლებს არ ეძლეოდათ ჩვენებაში შესვლის უფლება და ჩვენი სიგნალი ხელოვნურად იყო გათიშული, ასე რომ დასავლეთ საქართველოს იგი არ მიეწოდებოდა. We still denied entry to the building and I personally protest this action with the government, with local authorities. ჩვენ დღემდე არ გვიშვებენ აღნიშნულ შენობაში, რასაც მე პირადად ვაპროტესტებ. Because of these instances, our company is facing the possibility of a total shutdown. აღნიშნული შემთხვევების გამო ჩვენ კომპანიებს საფრთხე აქვთ გაკოტრების საფრთხის წინაშე დადგნენ. The timeline of events speaks for itself.
და მომხდარის მომხდარი შემთხვევების პერი ანუ თუ რა პერიოდში მოხდა ეს ჩემი აზრით ნათლად მეტყველებს ყველაფერს. We are thriving growing company, a bit a small one, and in a matter of months we have been pressured out of the market. ჩვენ მეტნაკლებად პატარა კომპანია ვართ, თუმცა რამოდენიმე თვეში მოახერხეს რომ საერთო დაგვეტოვო, თითქმის საერთო დაგვეტოვებინა აღნიშნული ბაზარი. Now I said that we are a small company. At the height of our subscription, we had approximately 11,000 paying customers. მე ვამბობ რომ პატარა კომპანია ვართ, თუმცა საუკეთესო პერიოდში ჩვენ ჩვენს მოსახურებას ვაწვდით 11,000 მომხმარებელს. This is out of total of 180,000 customers in Georgia. რაც თუმცა ეს ციფრი, ანუ 180,000-დან საქართველოში თუ არის 180,000 მომხმარებელი და ჩვენ ვემსახურებოდით 11,000. That is about 6% of the market share and that is all. და რაც დაახლოებით ბაზრის 6%-ს შეადგენს. I look at this primary as the business issue. მე ამას უყურებ როგორც ბიზნეს პრობლემას. Global TV, if allowed to continue its pattern of growth, would represent increased tax revenue and more jobs for Georgian people at a time when they needed the most. იმ შემთხვევაში თუ Global TV-ს მიეცემა ნორმალურად მუშაობის საშუალება, იგი გახდება დამატებითი წყარო ბიუჯეტისთვის გადასახადების თვალსაზრისით და ასევე დასაქმების თვალსაზრისით, რაც რა თქმა უნდა ამ პერიოდში ძალზე ესაჭიროება საქართველოს. But also it means that I as a foreign investor am encouraged to invest more in Georgia. და ეს კიდევ ასევე ნიშნავს, რომ მე როგორც უცხო ინვესტორს უნდა ანუ ჩემი ძახალისება უნდა ხდებოდეს, რომ მე მეტი ინვესტიციები განახორციელო საქართველოში. As it stands right now, the message that the government is sending to the foreign investors in the media sector is a negative one. თუმცა დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით, ის გზავნილი, რასაც სახელმწიფო უგზავნის უცხო ინვესტორებს მედიაში ინვესტირების თვალსაზრისით, არის უარყოფითი. I also look at this problem as the civil rights issue. მე ასევე უყურებ ამ პრობლემას სამოქალაქო უფლებების თვალსაზრისით. I am not Georgian. I am naturalized American citizen. მე არ ვარ ქართველი, მე ვარ ნატურალიზებული ამერიკელი ამერიკის მოქალაქე. But one of the things that I value the most about my country's democracy is that it works to protect basic rights. თუმცა რასაც ვაფასებ ყველაზე მეტად ჩემს ქვეყანაში არის ის, რომ მან იქ არის დაცული ყველაზე ძირითადი ადამიანის უფლებები. ადამიანის ძირითადი უფლებები. From what I'm seeing here up till now, I'm worried for the Georgian people. და რასაც ხედავ, ახლა პრინციპში მაღლებს ქართველი ხალხის მდგომარეობა. I'm worried that their government is not working to protect the basic freedom of expression. მე განვიცდი იმას, რომ თავრობა არაკეთებს არაფერს, რომ დაიცვას სიტყვის თავისუფლება და აზრის გამოხატვის თავისუფლება. I'm worried that they would rather destroy a company to silence the source of information than allow it to grow and benefit the economy. მე განვიცდი იმ ფაქტს, რომ თავრობას ურჩევნია გაანადგუროს კომპანია, ვიდრე მისცეს მას ნორმალური ფუნქციონირების საშუალება და შეიტანოს თავისი წვლილი ეკონომიკის განვითარებაში. Thank you very much for listening and right now I'd like to allow my friends here to discuss their topics. დიდი მადლობა მოსმენისთვის და ახლა უფლებას მიცემ ჩემ მეგობრებს, რომ ისაუბრონ სხვა პრობლემებზე. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. სპეციალურმა ძალებმა, როგორც ვიცით, 12 რიცხვში მოახდინეს ჩემი კომპანიების, ჩემი და ჩემი პარტნიორების, უცხოელი ინვესტორების კომპანიების პარალიზება, ოკუპაცია. ერთ-ერთი მათგანი დღემდე ოკუპირებულია, ეს არის პირველი სტერეო. სტერეო პლუსში გარდა ოკუპაციისა სახეზე იყო თვითნებური გამორთვა ტექნიკისა და მისი მაუწყებლობისა. და დღეისათვის მდგომარეობა ისეთია, რომ რეალურად კომპანიამ დაკარგა თავისი ყველა კლიენტი. 6 წლის განმავლობაში აწყობილი ბიზნესი, რომლითაც ხდებოდა მომსახურება,
თქვენთვის კარგად ცნობილი მრავალი არქისა საუბედუროთ შეწყდა ეს მომსახურება შეწყდა უხეში ძალის ჩარევით შეწყდა კანონ დარღვევათა მთელი კასკადით გამომდინარე კასკადით გამოწეული და დღეს სახეზეა კომპანიის ფაქტიური არარსებობა. რა უძღოდა ამას წინ? თქვენთვის ცნობილია, საკმარისი აღმოჩნდა მრავალ კლიენტებს შორის გაჩენილიყო კიდევ ერთი კლიენტი. ჩვენი კომპანიისთვის ეს კლიენტია ცხადია. მეცხრე არხის სახით რომ დაიწყო არა მარტო რაღაც საკანონმდებლო ქმედებები ან კანონის ფარგლებში მოქცეული რაიმე ქმედებები, არამედ უხეში ძალის გამოყენება, მათ შორის სპეციალური ძალების შეჭრა ჩემს კომპანიაში. მე გაგახსენებთ იმის გამო, რომ ყველაფერი ვიცით ამ პერიოდში, რაც ხდებოდა თელი თვის განმავლობაში, მაინც ჩამოვთვლი ძირითად პუნქტებს, სადაც გამოძიებაც კი არ არის საჭირო და სახეზეა კანონ დარღვევები. პირველი. ეს იყო კანონ დარღვევით 10 წუთის განმავლობაში 10 წუთში ორგანიზებული დირექტორის შეცვლის პროცედურა, რომელიც შესანიშნავად არის გაწერილი როგორც ქართულ კანონმდებლობაში, ისევე წესდებებში. მეორე, ეს იყო უხეში ძალის გამოყენება და დირექტორის და მეპატრონეების ნებართვის გარეშე კომპანიაში შეჭრა. ესი საკითხებია, რომელზედაც სასამართლო მსჯელობებიც კი ზედმეტია. ხო, ყველამ ყველაფერი ვნახეთ. მესამე, ეს იყო ის, რასაც თელ სოფლიოში ტერორისტული აქტი ქვია. ეს არის თვითნებური გამორთვა სამაუწყებლო სიმძლავრეების რომელიმე კომპანიის, მისი დირექტორის ან მეპატრონეების ნებართვის გარეშე. მეოთხე, ყველაზე აღმაშფოთებელი ფაქტი იმისა, რომ ეს ყველაფერი იყო ერთიანი ორგანიზებული სახელმწიფოს მიერ ორგანიზებული და არავითარი კავშირი ამას რაიმე ორ ფიზიკურ პირს შორის დაავასთან არ აქვს ერთი უბრალო მიზეზით. აქაც დარღვევა სახეზეა ჩვენს მიერ გამოძახება და მათ შორის თქვენ გახსოვთ ჩემო კოლეგებო პირდაპირ ეთერში გამოძახება პოლიციისა, რომელსაც ჩვენ გადამხდელები უხდით ხელფას. პოლიცია არ მოსულა მთელი დღეების განმავლობაში. ამას რა თუნდა რაიმე სახის კვლევა ფაქტი ხო სახეზეა. კიდევ ერთი, 6 წლის განმავლობაში კომპანია აწარმოებდა თავის ბიზნეს საქმიანობას, ემსახურებოდა ყველა კომპანიას, ვისაც კი ამის სურვილი ჰქონდა და ამ კლიენტთა სია, ეს ჩვენ კლიენტთა სია წარსულში თუ აწმყოში საკმაოდ დიდია. საკმარისია ჩამოთვალოთ ისეთი კომპანიები, როგორიცაა მზე, როგორიცაა ალანია, როგორიცაა პიკი, როგორიცაა საქართველო, როგორიც არის აჭარის ტელევიზია, როგორიც არის ეს სია თითქმის მოიცავს თითქმის ყველა კომპანიას ერთი-ორი გამონაკლისის გარდა და ორმაგი სტანდარტით სახეზეა, როგორც კი ეს შეეხო პირველად ოპოზიციურ არხს, მსგავსი მომსახურების გაწევა. ყველაფერი მაშინ დაიწყო. და ბოლოს, კიდევ ერთი ყველაზე მთავარი, არც ამას ჭირდება ფაქტები, ყველამ ვიცით და ამ წუთშიც ფაქტი სახეზეა. ხელყოფილია კერძო საკუთრება. მათ შორის არა მარტო ქართველი მოქალაქეების, არამედ უცხოელი მოქალაქეების და უცხოელი ინვესტორების. ისინი პრაქტიკულად გაყრილები არიან თავისი საკუთრებიდან. მაშინ, როდესაც ჩემი ქვეყნის გეზი დღეს სწორედ უცხოელი ინვესტორების მოზიდვა უნდა ყოფილიყო. ისინი არა მარტო გაყრილები არიან, მათ ახსნა განმარტებაც არ აქვთ, რატომ მოხდა მათი გაყრა საქართველოდან. საქართველოში არსებული ქონებით. კანონდარღვევათა ნუსხა
მრავალ გვერდს მოიცავს. მე ხლა ამის ჩამოთვლას ვერ დავიწყებ. მე მხოლოდ ისინი გითხარით, რასაც არ ჭირდება არავითარი ახსნა. გული გულობდეს და ნებისმიერ მოსამართლეს, ნებისმიერ ძალოვანს შეუძლია ეს დაარეგულიროს, იმიტომ რომ ფაქტის სახეზეა და პროცესები, სასამართლო პროცესი ამას არც კი უნდა ჭირდებოდეს. რა თქმა უნდა, ეს აღმაშფოთებელია და რა თქმა უნდა, მე ძალიან გული მწყდება, რომ მსგავს რაღაცას წავაწყდი ჩემ ქვეყანაში, იმ ქვეყანაში, რომლისთვისაც ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი, შეგნებული ნაწილი მაქვს მიცხნელი ისე როგორც თითოეულ თქვენთანს. გმადლობთ. გამარჯობათ. მე მინდა მოკლედ მოგიყვეთ ერთიანად იმ ფაქტებისა და საკითხების და პრობლემების შესახებ, რომელიც მე 9 წელს დაარსების დღიდან აქ და შემდეგ უკვე შედარებით ახალ გარემოებებზე შევჩერდები. მე 9 წელი, როგორც ყველა მიცით, საინფორმაციო ფორმატის შექმნის, საინფორმაციო ფორმატის არქივის შექმნის მიზნით შეიქმნა, დაარსდა და დაარსების დღიდან მას თანს დევს გაუგონარი აუხსნელი პრობლემები, რომელსაც ადგილი ჰქონდა, რომელიც მიმართული იყო ხელშეშლისკენ, რომ მას არა მარტო მაუწყებლობა გაეფართოებინა და შემდგარიყო როგორც რო ყოფილი არქი, არამედ მისი ასე ვთქვათ, ნებისმიერი მცდელობა, რომ არხს ასე ვთქვათ, საცდელი მაუწყებლობით გასულიყო, ამაშიც კი პრობლემები ექნებოდა, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ ნოემბრიდან დაიწყო არხმა ფუნქციონირება და დაახლოებით აპრილში, დაახლოებით კი აპრილის თვეში 30 აპრილს მოახერხა მხოლოდ საცდელი მაუწყებლობით გასვლა. ეს უკავშირდებოდა იმ პრობლემებს, იმ საყოველთაო ცნობილ ფაქტებს, რაც საზოგადოებამ უკვე იცის, რომელსაც უქმნიდა ხელისუფლება ამ ტელეკომპანიას. კერძოდ, პირველი, დაახლოებით $2 მილიონი ტექნიკა 7 ჯერ, რომლის იმპორტსაც ახორციელებდა ტელეკომპანია მეცხრე არხი და ეს ტექნიკა განკუთვნილი იყო და შეირდებოდა მეცხრე არხის მაუწყებლობისთვის და ფუნქციონირებისთვის, განადგურებული იქნა საბაჟო ტერმინალზე. ყველა ფაქტი დადასტურებულია, ყველა ფაქტი ფაქტზე არსებობს, როგორც ისე ვიდეო, ისევე დოკუმენტური მასალა. ეს ტექნიკური მოწყობილობები მოწმდებოდა გამოგზავნისას, ანუ მომწოდებლისგან გამოგზავნისას დამოუკიდებელი კომპანია SGS-ის მიერ. ისინი მუშა მდგომარეობაში იმყოფებოდნენ და შემდგომ ეს ილუქებოდა მათ მიერ და იგზავნებოდა საქართველოში. საბაჟო ტერმინალში შესვლამდე ყველა ლუქი არსებობდა ამ ტვირთებზე და საბაჟო ტერმინიდან გამოსვლის შემდეგ ახსნილი იყო ლუქები და ტექნიკა არ მუშაობდა. ანუ ყველა ტვირთი განადგურდა საბაჟო ტერმინალში. მეორე, ტელეკომპანია მეცხრე არს, როგორც იცით, გაცხადებული აქვს და დიდი ხანია დაწყებული აქვს უკვე რეგიონალური ბიუროების ჩამოყალიბება. დაახლოებით 35 ბიურომდე ჩამოყალიბებას ვაპირებთ. ძირითადი ნაწილი უკვე დაკომპლექტებულია და ძალიან დიდი პრობლემები არსებობს ამ ბიუროების ჩამოყალიბების პროცესში და მეთანხმება ამაში ყველა ის რეგიონალური ბიუროს ჟურნალისტები და ოპერატორები, რომლებიც მეცხრე არხზე მუშაობენ დღეს და დაკავებული არიან იმით, რომ მოიძიონ ოფისები ბიუროებისთვის. მათ ოფისების მოძიებისას ძალიან სერიოზული პრობლემები ხვდებათ. კერძოდ, ის, რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც ოფისის ბიუროსთვის ოფისის გაქირავება უნდათ, შემდგომ როდესაც იგებენ, რომ მეცხრე არხია კონტრაქტორი, ისინი უარს ამბობენ ამ ოფისების გაქირავებაზე. მეტიც, სამი რეგიონალური ოფისი, ეს არის საჩხერე, ეს არის ბორჯომი
და ეს არის სიგნაღის გაფორმებული კონტრაქტები მათთან, რომელიც რესტში იყო გატარებული, რეგისტრირებული, მესაკუთრეებმა მოითხოვეს მათი გაუქმება. მათზე განხორციელდა ზეწოლა, ამას ისინი ადასტურებენ, რომ მათზე ზეწოლა განხორციელდა, მეტიც ისინი განცხადებით მოგმართავენ, რომ მათზე ზოგ მათგანზე ზარის მეშვეობით, ანუ დაურეკეს და ყვებიან ის ამ განცხადებაში, როგორ დაემუქრენ მათ, რომ თუ ისინი არ გაწყვეტდნენ ამ კონტრაქტებს, რა მოუვიდოდათ მათ და რა ტიპის ზეწოლა განხორციელებოდა მათზე. ამის დოკუმენტური მასალაც არსებობს. საერთოდ უფრო ნათლად რო წარმოიდგინოთ სურათი, რამდენად სერიოზულ პრობლემებზეა საუბარი და რამდენად სერიოზულ ხელშეშლაზე, აი ესეთი ბანალური საკითხებიც კი, მაგალითად, როგორიც არის, დღეს მეცხრიარხი ბაზირებულია ძველი მეცხრიარხის ტერიტორიაზე, სანაპიროზე, ორთაჭალხესთან, და დღემდე, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ვერ მოახერხეთ ოპტიკური ინტერნეტის შემოყვანა, რომელიც ხა ყველას მოგიხსენებათ, რომ ამდენად მნიშვნელოვანია ტელევიზიის ფუნქციონირებისთვის, ჟურნალისტების მუშაობისთვის, ახალი ამბების მომზადებისთვის. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, არც ერთმა ინტერნეტ პროვაიდერმა, რომელსაც ოპტიკური კაბელის შემოყვანა შეუძლია, დღემდე მეცხრე არხს არ გაუწია ეს მომსახურება და დღემდე ოპტიკური ინტერნეტი არ არის შემოყვანილი ჩვენს ოფისში. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი ეს ეხება კომპანია Blexisაც, რომელიც შექმნილია ხელისუფლების ხელდასმით, ხელისუფლების მფარველობით და მისი მეშვეობით იყო მცდელობა და ეს მცდელობა გრძელდება დღემდე, რომ მეცხრე არხს შეუწყდეს სატელიტური მაუწყებლობა. როგორც იცით, მეცხრე არხს გააჩნია სატელიტური მაუწყებლობის უფლება, ნუ ასევე საკაბელო მაუწყებლობის უფლება თავისთავად და მაუწყებლობს მეცხრე არხი ამავდროულად ინტერნეტის საშუალებით, ინ როგორც ლაივით, ასევე სხვადასხვა ინტერნეტ პლატფორმებით. ანუ სატელიტური მაუწყებლობა ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი საშუალება გავრცელების და მოსახლეობამდე, ჩვენს მაყურებლამდე ინფორმაციის მიტანის. კერძოდ, რა ხელშეშლას ჰქონდა ადგილი? Blexisat არის კომპანია, რომელიც იქმნება და ხელისუფლების მხარდაჭერით, როგორც მონოპოლისტი კომპანია, რომელსაც აქვს სურვილი, რომ ყველა ქართული არხი სატელიტის მეშვეობით, ყველა ქართული არხის მაუწყებლობა სატელიტის მეშვეობით განხორციელდეს Blexisat-ის გავლით და მას ჩვენი სასტელი მაუწყებლობის დაწყებისას, კერძოდ აპრილში, ჰქონდა მცდელობა, რომ Turksat-ს არ განეხორციელებინა პირდაპირ მეცხრე არხის მომსახურება. კერძოდ ის, რომ მას Turksat-ს მიწერა წერილი და შეეცადა Turksat-ისგან, რომ ასე ვთქვათ, Turksat-ს თავად უარი ეთქვა მეცხრე არხის პირდაპირ მომსახურებაზე და Turksat-ს ეთქვა მეცხრე არხისთვის, რომ მაუწყებლობა, სატელიტური მაუწყებლობა განეხორციელებინა Blexisat-ის მეშვეობით. ამის შემდგომ ჩვენ Turksat-თან ბუნებრივად ჩავედით თურქეთში და გავმართეთ მოლაპარაკებები მათთან და საბედნიეროდ დღეს მიღწეულია შეთანხმება, რომ ის კონტრაქტი, რომელიც არსებობს Turksat-სა და მეცხრე არხს შორის, მუშაობს. ანუ ჩვენ უთხარით მათ, რომ ჩვენი დიდი სურვილია, რომ ისეთი მაღალი რეპუტაციის საერთაშორისო კომპანია, როგორიცაა Turksat-ი, მასთან გაგრძელდეს ჩვენი კონტრაქტი, მან გაუწიოს მეცხრე არხს პირდაპირი მომსახურება და ჩვენი დიდი სურვილია, რომ ასეთმა კომპანიამ არ შეუწყოს ხელი საქართველოში კიდევ ერთი მონოპოლისტის შექმნას, რომელიც რაც არის ხელისუფლების სურვილი და რაც მიმართულია იმისკენ, რომ შეზღუდოს არასასურველი, ხელისუფლებისთვის არასასურველი არხების მაუწყებლობა სატელიტის მეშვეობით და კიდევ ერთხელ უკვე, ასე ვთქვათ, ამ მონოპოლისტის მეშვეობით შეზღუდოს სიტყვის თავისუფლება საქართველოში.
ასევე შემდეგი პრობლემა, რომელიც აქ კომპანიებია, ჩვენი პარტნიორები უკვე, რომელიც მცირე რიცხვია მათგანის, რომელსაც მეცხრე არხის გამო ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა, ესეთი ორგანიზაციების რიცხვი ბევრია. ყველა კომპანიას, რომელმაც ან სურვილი გამოიჩინა, ან ასე ვთქვათ, გადადგა ნაბიჯი მეცხრეართან თანამშრომლობის, აქ მარტივ თანამშრომლობებზეც, მარტივი თანამშრომლობები, ისეთი მარტივი თანამშრომლობებიც კი, როგორც არის ვთქვათ, ყიდვა, გაყიდვა, ვთქვათ, ტექნიკის მოწოდება და ასე შემდეგ, ყველას, ვინც კი მეცხრეართა რაიმე საკონტრაქტო ტიპის ურთიერთობა დაიჭირა, ყველას პრობლემა შეექმნა. შემდეგი პრობლემა ძალიან დიდი არის, რომელზეც უკვე მაგერ ჩვენმა მეგობრებმა მოგახსენეს და ილაპარაკეს, ეს არის Global TV-ის პრობლემა. Global TV კარგად მთელი ისტორია მოყვა ახლა Global TV-ის ამერიკელმა მფლობელმა, წილის მფლობელმა და მას მეცხრე არხის მაუწყებლობის დაწყებამდე Global TV-ის გულისხმობ, არ ქონია არანაირი პრობლემა ბიზნესში. Პრობლემები დაიწყო მას შემდეგ, რაც მათ გადაწყვიტეს, რომ ჩვეულებრივ, როგორც ყველა ბიზნეს შეეფერება და ნორმალურ ბიზნესს, იმიტომ რომ იცით ყველამ, რამდენად დიდი მოლოდინია საზოგადოებაში იყო მოლოდინი მეცხრე არხის მაუწყებლობის დაწყების და დღემდე დიდი სურვილია, რომ საზოგადოება, მოქალაქეებმა მეცხრე არხის მაუწყებლობა მიიღონ და ბუნებრივია Global TV-მ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ გვაქვს საკაბელო მაუწყებლობის უფლება და ყველა საკაბელო ტრანზიტორმა ჩაქვთოს თავიანთ პაკეტში, მაგრამ დღესდღეობით ერთადერთი კომპანიაა Global TV, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩაერთო მეცხრე არხი თავის საკაბელო პაკეტში, არც ერთ სხვა საკაბელო ოპერატორს, არც თბილისში და არც რეგიონებში მეცხრე არხი არ ჩაუკთავს და თავიანთ პაკეტში და დღიდან მეცხრე არხის ჩართვისა Global TV-ს დაეწყო პრობლემები. კერძოდ ის, რომ იმ პრობლემებს ახლა აღარ გავყვები, რომელზეც უკვე გაქვთ ინფორმაცია და ისაუბრეს და ყისიერად ფაქტობრივად თითქმის ასე ვთქვათ, ყველა არხი, რომელსაც ხელისუფლება აკონტროლებს, თითქმის ყველა არხმა შეწყვიტა Global TV-ის მეშვეობით მაუწყებლობა. და ბოლოს Stereo Plus-ი, რომელსაც ასევე მეცხრე არხთან წარმატებული ბიზნესი ჰქონდა, მეცხრე არხთან თანამშრომლობის დაწყებამდე, იცით თქვენ ეს, იცის ყველა მედია საშუალებამ და ამბედია ბიზნესში დასაქმებულმა და ადამიანებმა, ყველამ, თელმა მედიამ, რომ ის წლების განმავლობაში ემსახურებოდა ტელევიზიის, სხვადასხვა მედია საშუალებებს, რადიოს, უწევდა სხვადასხვა ტიპის მომსახურებებს, მათ შორის გავრცელების, ტექნიკური მომსახურების და ასე შემდეგ და ის წარმატებული ბიზნესი იყო. პრობლემები დაიწყო მას შემდეგ, რაც გადაწყვიტა Stereo Plus-მა ტექნიკური მომსახურების შესახებ მეცხრე არხთან გაეფორმებინა კონტრაქტი. ის უამრავი დამწვარი ტექნიკა, რომელიც ჩვენ საბაჟო ტერმინალში დაგუჭვეს, გაკეთებული იყო იმის ექსპერტიზა და რა ტექნიკის შეკეთებაც მოხერხდებოდა, შეკეთებული იყო. ამის შემდეგ კატასტროფული ტემპით დაიწყო Stereo Plus-ის და პირველი Stereo-ს ბიზნესის ნგრევა. აბსოლუტურად უკანონო და გაუგონარი მეთოდებით შევარდნა ოფისების დაკავება, გამოყრა ხალხის იქიდან, თანამშრომლების წილების დაყადაღება, ქონების დაყადაღება და ბოლო ამის აკორდი იყო ის, რომ Stereo Plus-ის ერთ-ერთი სიხშირის მეშვეობით, რომელთაც მეცხრე არხის სიგნალის გადაცემა ხდებოდა, მარეგულირებელმა უპრეცედენტო, უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა და ერთ დღეში მოიწვია სხდომა და ამ სხდომაზე მიიღო გადაწყვეტილება გადამცემის გათიშვის შესახებ, რომ რაც შეიძლება სწრაფად გათიშულიყო მეცხრე არხის სიგნალის გადაცემა, რომელიც დამატებითი, ასე ვთქვათ, გავრცელების საშუალებას აძლევდა მეცხრე არხს და ამას გარკვეული პარკი ტელევიზორების იღებდა და მათ შორის საკაბელო მაუწყებლებიც. აი ეს არის მოკლედ მცირე ჩამონათვალი იმ ფაქტებისა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ პირდაპირ
პირდაპირ ხელისუფლების აგრესია მიმართულია მეცხრე არხის განადგურებისკენ, რომ შეუქმნან პრობლემა, რომ არ შედგეს ეს არხი, უქმნიან პრობლემას ყველა იმ კომპანიას, რომელთანაც მეცხრე არხმა რაღაცა ტიპის თანამშრომლობა დაიწყო. Да, мне мгони есть факты натлат меყვენებს მეტყველებს იმაზე, დღეს რა ხდება საქართველოსში, მედიაში, მედია ბიზნესში, როგორ არის დაცული ადამიანის ერთ-ერთი მთავარი უფლება, ინფორმაციის მიღების უფლება, როგორ არის სიტყვის თავისუფლება და საერთოდ რა მდგომარეობაა მედიაში. თუ აქამდე იცოდა, რა თქმა უნდა, საზოგადოებამ, განსაკუთრებით მედია სექტორში დასაქმებულ ადამიანებმა რა ხდებოდა მედიაში, იყო ძალიან ბევრი ფაქტი. გვახსოვს ჩვენ მოყოლებული ვარდების რევოლუციიდან ბევრი ტელეკომპანიის დახურვის ფაქტები, Iberia, Imedi და ძალიან ბევრი ტელეკომპანია დაიხურა, არ გახსნილა ახალი ტელეკომპანია საქართველოში. ყველა ტელეკომპანიას, რომელიც დარჩა, მფლობელი ყველას გამოეცვალა. Да, დღეს უკვე ნათლა დაнахებს, ანუ კიდევ უფრო ღია დაнахებს. Რა ხდება ქართულ მედიაში დღეს, როგორ არის დაცული სიტყვის თავისუფლება და რა მეთოდებს იყენებს ხელისუფლება იმისთვის, რომ შეიზღუდოს ადამიანის ერთ-ერთი მთავარი უფლება, ინფორმაციის მიღების უფლება. დიდი მადლობა. მე შევეცდები ორიოდეს სიტყვით სამართლებრივი შეფასება მივცე, თუნდაც რამოდენიმე იმ ფაქტს, რომელზედაც აქ ჩემმა კოლეგებმა ისაუბრეს. ყველა ცხადია ვერ შევეხები დროის სიმცირის გამო, მაგრამ გამოყოფ რამოდენიმე ყველაზე მნიშვნელოვან ასპექტს. ყველა ის დარღვევა ზოგჯერ უხეში ძალის გამოყენებით, რადგანაც აქ იყო საუბარი, ბუნებრივია მიმდინარეობს არანაკლებ უხეში საპროცესო დარღვევების ფონზე, როდესაც საუბარია ადმინისტრაციულ წარმოებაზე, ადმინისტრაციულ ორგანოებში, როდესაც საუბარია სასამართლო პროცესებზე, ან როდესაც საუბარია საგამოძიებო ორგანოების ვალდებულებაზე, დაიწყონ გამოძიება ამა თუ იმ დანაშაულის ფაქტზე. მაგალითად, აქ უკვე იყო საუბარი იმაზე, რომ არა ერთ შემთხვევას ჰქონდა მიმდინარე წლების განმავლობაში, როდესაც საქართველოს საბაჟო ტერმინალებზე ნადგურდებოდა შეგნებულად განზრახ მეცხრე არხის და გლობალ ტივისთვის განკუთვნილი მოწყობილობები. ამ მოწყობილობების გასანადგურებლად, ეს არის ელექტრონული მოწყობილობები, არ არის საჭირო და არ არის აუცილებელი მაინდამაინც მათი მტრევა. საკმარისია ის გაატარო რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, ელექტრომაგნიტურ ველში, ის თავისით გამოვა მოწყობრიდან, გარეგნულად შეიძლება ყველაფერი კარგად იყოს, ასე ჩანდეს, მაგრამ რეალურად ის არ მუშაობს. როდესაც ეს კომპანიები აცხადებდნენ და ამასთანავე აცხადებდნენ არა ისე უბრალოდ, არამედ სათანადო ექსპერტიზის დასკვნების საფუძველზე, რომ ამ მოწყობილობებს, როდესაც ეს მოწყობილობები შევიდნენ საბაჟო ტერმინალზე, ისინი იყვნენ წყობში და როდესაც მათ დატოვეს საბაჟო ტერმინალი, ისინი უკვე აღარ იყვნენ წყობში. ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ ვიღაცის მიერ შეგნებულად იქნა გაფუჭებული ეს მოწყობილობები. როდესაც ეს სახელმწიფო ორგანოების და მათი შესაბამისი უწყებების, საგამოძიებო ორგანოების ყურამდე მიდის, ამ ორგანოებს აქვთ ვალდებულება კანონის საფუძველზე, არა მარტო უფლებამოსილება, არამედ ვალდებულება, რომ დაიწყონ გამოძიება, ჩაატარონ სათანადო საგამოძიებო ორგანოები, მოქმედებები, დაკითხონ მოწმეები, მაგალითად ჩაატარონ ექსპერტიზები და ასე შემდეგ, რათა დაადგინონ ვის მიერ, რა პირობებში, რა მიზნით და ასე შემდეგ იქნა განადგურებული ეს მოწყობილობები. გვაქვს თუ არა ჩვენ თუნდაც ერთი საქმე, თუნდაც ერთი შემთხვევა მოწყობილობების დაზიანების, როდესაც საგამოძიებო ორგანოებმა თავიანთი ეს როლი და დანიშნულება და მოვალეობა შეასრულეს. არა, არც ერთი ასეთი შემთხვევა ჩვენ არ აგვაქვს. შესაბამისად, ამ ქონების დაზიანების არც ერთ ფაქტზე საგამოძიებო მოქმედებები არ ჩატარებულა, გამოძიება არ დაწყებულა და სხვა კანონის მიერ და კანონის მიერ საგამოძიებო ორგანოებისთვის დაკისრებული მოვალეობები არ შესრულებულა.
ადმინისტრაციულ ორგანოებში, როდესაც მიმდინარეობს წარმოება ამა თუ იმ საკითხზე, ესეც მიმდინარეობს უხეში საპროცესო დარღვევებით. შორს რომ არ წავიდეთ, რომ გავიხსენოთ, აი ახლა ხანს 6 ივნის გამართული ადმინისტრაციული სხდომა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში, რაც დამთავრდა იმით, რომ შპს სტერეო პლუს წაართო ეს უფლება უკანონოდ და დაუსაბუთებლად, რომ გადაეცა შპს მეცხრე არხის სიგნალი და წაართო ეს მას უფლება გაეწია ის მომსახურება მეცხრე არხისთვის, რომელიც სტერეო პლუსმა სრულიად კანონიერად კომუნიკაციის ეროვნული კომისიისავე მიერ გაცემული ლიცენზიის საფუძველზე მოიპოვა, ესეც მიმდინარეობდა, ასე ვთქვათ, ძალიან უხეში დარღვევებით. ბატონმა კახამ თქვა, აღნიშნა მაგალითად, რომ წარმოება დაიწყო უცბად, მოულოდნელად და ჩატარდა ძალიან სწრაფად. იგი ჩატარდა ისე, რომ არ მიეცა საშუალება არც სტერეო პლუს და არც საქმეში მესამე პირად ჩაბო მეცხრე არს, რომ ადეკვატურად ჯეროვნად მომზადებულიყო საქმეს. წინასწარ შეესწავლა საქმის მასალები, მოემზადებინა დაცვის სტრატეგია. მთელი წარმოება ჩატარდა, უპირველესად მისი დიდი ნაწილი, უმეტესი ნაწილი არასამუშაო საათებში. იგი დაიწყო 5 საათზე და ღამის 11 საათამდე მიმდინარეობდა სრულიად არაორგანიზებულ და ყოველგვარი ელემენტარული მოსმენის ნორმების დარღვევებით. ერთ-ერთი ყველაზე აღმაშფოთებელი ფაქტი, რაც იქ მოხდა, მაშინ იყო ის, რომ როდესაც დაისვა სტერეო პლუსის ხელმძღვანელის მიერ შუა მდგომლობა, რომ ძალზე მნიშვნელოვან ტექნიკურ საკითხზე, რომელთანაც იქნებოდა დაკავშირებული გარკვეული სამართლებრივი შედეგის დადგომის ან არ დადგომის საკითხი, ეს ტექნიკური საკითხი გაერკვია შესაბამის კომპეტენტურ ექსპერტიზას, კომისიამ სრულიად დაუსაბუთებლად განაცხადა უარი ამგვარი ექსპერტიზის ჩატარებაზე. ბუნებრივია, გამოიტანა კომისიამ ყოველ დაუსაბუთებელი ელემენტარულ ასე ვთქვათ ნორმებს და მოთხოვნებს მტკიცების ტვირთისას, რომელიც ადმინისტრაციულ ორგანოს აწერია დაუცველად და ასე შემდეგ. ასევე არანაკლები დარღვევებით მიმდინარეობს ყველა ის სასამართლო პროცესი, რომელსაც კავშირი აქვს, ესე იგი, აი ამ ყველა დარღვევასთან. მაგალითად, რომ გავიხსენოთ იგივე რუსთავი ორის და იმედის მიერ შეტანილი სარჩელი Global TV-ს წინააღმდეგ და ასევე მათი განცხადება სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების თაობაზე, ჩვენ ნახავთ, რომ აქაც მნიშვნელოვანი პროცესუალური დარღვევებია. მაგალითად, სასამართლომ ისე დააკმაყოფილა ორივე ამ თავის ხელისუფლებასთან აფილირებული და ასოცირებული ტელეკომპანიის განცხადება სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების თაობაზე, რომ არც გაერკვია ვითარებაში, რას ითხოვდა ეს ორი კომპანია მისგან და რას უნდა ნიშნავდეს უზრუნველყოფის ღონისძიების დაკმაყოფილების შემთხვევაში, რა შედეგების წინაშე შეიძლება დადგეს ტელეკომპანია Global TV, მაპატეათ საკაბელო ქსელის ოპერატორი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ გავასაჩივრეთ ჯერ კიდევ მაისის 9-ში, 9 და 10 რიცხვში სარჩელის უზრუნველყოფის შესახებ სასამართლოს განჩინებები, გასული აგერ თვეზე მეტი და არავითარი, ასე ვთქვათ, ცნობა სასამართლოსგან იმის თაობაზე განიხილა ჩვენი საჩივარი, არ განიხილა, დააკმაყოფილა ან არ დააკმაყოფილა, ასე ვთქვათ, არაგვაქ. ამ დროს Global TV-ის თავზე დამოკლეს მახვილებით კიდია ასე შესაძლებლობა იმისა, რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება დაიწყონ მარტივად მის მიერ დამონტაჟებული სატელიტური ანტენების დემონტაჟი და ამოღება იმ მიზნით და იმ საბაბით, რომ თითქოს ამითი ხდება რუსთავი 2-ის და ტელეიმედის სიგნალების რეტრანსლაცია, რაც არ ხდება იმის გამო, უბრალოდ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ რეტრანსლაცია არავითარი კავშირი სიგნალის მიღებასთან არ აქვს. რეტრანსლაცია თავისი თვითონ ტერმინის შინაარსიდან გამომდინარე ხელმეორე გადაცემას ნიშნავს, სიგნალისაც და არა სიგნალის მიღებას. აი ეს ამ დარღვევებზე საუბრობ ჩვენ არაერთი სხვა
დარღვევის შესახებ შემეძლო მესაუბრა და მიმეცა მათი სამართლებრივი შეფასება, მაგრამ ეს ხადია ძალიან შორს დაგვიყვანდა. ახლა რას ოპირებთ ჩვენ? რას ოპირებთ ხადია თითოეულ ამ უკანონო გადაწყვეტილებას ხელისუფლების ორგანოების მხრიდან უკანონო მოქმედებას ან უმოქმედობას? ჩვენ გავასაჩივრეთ იმ წესით, რასაც ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობა. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში დღეისათვის სამართლიანი სასამართლო და მართლმსაჯულება ფაქტიურად არ გვაქვს, იმედი და ილუზია იმისა, რომ შიდა ინსტანციებში ჩვენ რაიმეს მივახცევთ, ცხადი არ აქვს. საბოლოო ჯამში რასაკურველია, ჩვენ ყველა ამ საქმეს წავიღებთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რომელიც და იმედი გვაქვს, რომ ადრე თუ გვიან ჩვენ მივახცევთ სიმართლეს იმისას, თუ როგორ უხეშად არღვევს ხელისუფლება და მასთან დაკავშირებული და ასოცირებული ორგანოები თუ ორგანიზაციები თუ მათ შორის კერძო საწარმოები, როგორ უხეშად არღვევენ გამოხატვის თავისუფლებას, რომელიც გარანტირებულია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეათე მუხლით. არ შემოიფარგლები ცხადი არც ამარტო ამით, ასევე მიმართავთ სხვა ზომებსაც, მაგალითად ჩვენ შევიტანთ შესაბამის განცხადებებს, ინფორმაციებს და ასე შემდეგ, სხვადასხვა ასე ვთქვათ სახელმწიფოების შესაბამის უწყებებში, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, ჩვენ მიმართავთ ევროკავშირს, ჩვენ მიმართავთ ასე ვთქვათ ევროპის საბჭოს შესაბამის უწყებებს, ჩვენ მიმართავთ ეუთოს შესაბამის ორგანოებს და შევაყენებთ მათ საქმის კურსში ამ მიმდინარე უხეში დარღვევების შესახებ. ასევე მოახსენებთ ამის თაობაზე ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობასაც. ერთი სიტყვით, ჩვენ ცხადია ამაზე არ გავჩერდებით და ცხადია ამას რეაგირების გარეშე არ დავტოვებთ. თუმცა ამ პრეს კონფერენციაზე თქვენთვისაც გვინდო და მოგვეყოლა ყველაფერი ამის შესახებ. დიდი მადლობა. ეს ვალდებულება, რომელიც გამომდინარეობს სასამართლოს უკანონო გადაწყვეტილებიდან, შეიძლება შესრულდეს და ამის განხორციელება, აღსრულება ამ გადაწყვეტილებების შეიძლება დაიწყოს ნებისმიერ მომენტში. მე როგორც მოგახსენეთ, დამოკლეს მახვილებით კიდია ეს სასამართლოს მიერ მიღებული უკანონო განჩინებები გლობალ ტივის თავზე. ერთხელ რომ დაიწყო გადაწყვიტოს ერთჩვენიერ დღეს, თუნდაც ამ მომენტში სასამართლოს აღმასრულებელმა, რომ ეს უნდა გააკეთდეს, ისინი ამას გააკეთებენ. Excuse me. Please. Now we just want to say that we're going to continue with 10 minutes question and answer session. ხოლო შეკითხვებზე და პასუხებზე 10 წუთი დაეთმობა და თუ შეიძლება. იცით რა, ჯერ ერთი მოითხოვეს, მაგრამ რომც არ მოეთხოვათ მთელი ამ პროცედურების განმავლობაში, როდესაც ხდება შემოწმება, როდესაც თვითონ საბაჟო ადგენს ფაქტს, რომ მოწყობილობები მწყობრიდან არის გამოყვანილი, ამაზე რეაგირება სახელმწიფოს ვალდებულებაა და სულ არა აქვს დაზარალებულს ვალდებულება, რომ ამის შესახებ მოახსენოს. სახელმწიფომ ამის შესახებ ისედაც გაიგო თავისი რომელიღაცა ორგანოს მეშვეობით, შესაბამისად სხვა ორგანოს უკვე ეწყება მოქმედების ვალდებულება. აქედან გამომდინარე ნებისმიერი მითითება იმაზე, რომ რატო არ მითხარი, თუ ამგვარს ქონდა ადგილი, არ იქნება მართებული, იმიტომ რომ შენ ეს ისედაც იცოდი და მოქმედება შენი ვალდებულება იყო და არა თქვათ ჩემი. მათ ჩვენთვის არ მოუმართავთ წერილობით ოფიციალურად, რომ ისინი აპირებენ ჩვენს ჩართვას მათ პაკეტში, მათ ესეთი წერილი გაუგზავნეს თურქსაც, სადაც მიწერეს, რომ ისინი თურქსაც მიწერეს, ოღონ რომ ისინი თანახმანი არიან, რომ მეცხრიახი ჩართონ თავიანთ პაკეტში. მე წეღან ზუსტად გამოსვლისას ეს ვთქვი, რომ ანუ ბლექსისაც აქვს მცდელობა, ანუ თურქსაც უთხრა, რომ თქვენ გაწყვიტეთ პირდაპირი კონტრაქტი ტელეკომპანია მეცხრე არხთან, აღარ მოემსახურეთ მეცხრე არხს და
და მოემსახურებით ჩვენ, ანუ Plexisat-ის მეშვეობით ავწევთ ამას. აი ესეთი ტიპის წერილი მიწერეს მათ თურქსაც და დღემდე გრძელდება ცდელობა მათი, რომ თურქსატმა ჩვენ გაგვიწყვიტოს, ანუ მეცხრე არს გაუწყვიტოს პირდაპირი მომსახურების კონტრაქტი, რომ Plexisat-მა შეძლოს შემდგომ მეცხრე არხის, ასე ვთქვათ, Plexisat-მა გადაწყვიტოს ამაუწყებლოს მეცხრე არხის სატელიტზე თუ აღარ ამაუწყებლოს. არა მარტო მეცხრე არს, სვათაშვილის მაესტროსაც იგივე შეთავაზება ჰქონდა, თურსათი ჩამოსული იყო და სთავაზობდა, რომ შეეწყვიტათ პირდაპირ ხელშეკრულება და მაესტროს გავცელებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ანალოგური მოლაპარაკება ჰქონდა პირველ არხთანაც და რუსთავთან და იმედთანაც. რომ პირდაპირ ხელშეკრულება შეწყვეტილი იყო და მხოლოდ და მხოლოდ გავცელებული იყო ნესარხები ბლექსათი საშუალებით. ეს არ შეეხება გუშინელ გადაწყვეტილებას. ეს არის ქართული არხების გათიშვა და დაკავშირებით. თქვენ მოკლედ შეგახსენებთ ამ პროცედურას. მას შემდეგ რაც ჩვენ ჩავდეთ ჩვენს პაკეტში მეცხრე არხი, ერთმანეთს მიყოლებით ქართულ მარხებმა გამოთქვეს სურვილი, რომ შეეწყვიტა ჩვენთან თანამშრომლობა. ჩვენ მაშინ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვართ კანონმორჩილი ხალხი, მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოახერხეთ შეთანხმება, ვერანაირი თქვათ სქემის შემუშავება მათთან, იძულებული ვიყავით ისინი გაგვეთიშა და მაშინვე განვაცხადეთ, რომ ამ გათიშვას არანაირი აზრი არ აქვს, რადგანაც მომხმარებელი ყველანაირად ჩვენი საშუალების გარეშე, უბრალოდ ერთხლარიანი ანტენებით შეძლებენ მიიღონ ჩვენი მათი მოუწყებლობა, ასე რომ ვთქვათ. და ესეც მოხდა. შესაბამისობაში ეს პროცესი ჩვენმა მომხმარებლებმა საკმაოდ მტკივნეულად გადაიტანეს. დიდმა ნაწილმა, ვისაც ვთქვათ, არაინტერესებდა საერთოდ თავი გაანება ამის ყურებას და ვისაც აინტერესებდა ვთქვათ და ჰქონდა რაღაც გარკვეული ისინი მიმართეს ინტერნეტს ვთქვათ ან სხვა საშუალებებს, მათ შორის ასევე დაიღენეს ოთახის ანტენა და მიიღეს ეს მათი მოუწყებლობა. აი ამის შემდეგ მოხდა იმედის და რუსთავიორის მომართვა კიდევ, რომ ესე ყველანაირი გზებით ჩვენ ეძულებინა ჩვენი მომხმარებელი, ვისაც Global TV ჰქონდა, რომ აი არც ანტენა გამოიყენებინათ, არაფერი გამოიყენებინათ და ყველანაირი გზებით აგვეგზელა მათთვის მაუწყებლობა. ესე იგი დაგვევალა ჩვენ, რომ თუ რომელიმე ჩვენთანგანი ხარ ჩვენ მომხმარებელი, მოუსულიყავით თქვენთან სახლში და გვეთქვა, რომ მოხსენით ანტენები, მოხსენით ტეპშები, აღარ უყუროთ ინტერნეტში რუსთავიორს და იმედს და თავი დაანებეთ საერთოდ ამარხებს. აი ამაზეა საუბარი. აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო და აღსრულებისთვის მოვიდნენ ჩვენთან სასამართლოს აღსრულებლები. ჩვენ პირველივე წუთებიდან როგორც კი დაგვევალა, მაშინვე გავთიშეთ. მათ ტრანსლირებას აღარ ვახდენთ. ამაზე იყო, აი ამაზე ამახვილა ყურადღება ბატონ ალექსანდრემ. საბონატები კითხულობენ ამ ხელშეკრულებებს, ეცნობიან მათ და შემდგომში აწერენ ხელს. ეს არის ჩვეულებრივი სამოქალაქო სამართლებრივი ხელშეკრულება. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად მცდარია და არავითარ საფუძველს არ საფუძველი არ გააჩნია გავრცელებულ ინფორმაციას. თითქოს ეს ადამიანები შედიან შეცდომაში, ამინმე შეყავს შეცდომაში, თითქოს მათ არ იციან რა პირობებია, თითქოს მათ გონიათ რომ ეს უფასოა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი არის ძალიან სწორედ და ძალიან კაფიოდ გაწერილი ხელშეკრულებებში. ეხლა რამდენად ასე თქვა სწორი იყო ეს გადაწყვეტილება? ამის თაობაზე არსებობს ბიზნეს გეგმა, კომპანიამ შეიმუშავა ასეთი გეგმა. გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არის უკიდურესად და ძალიან მომგებიანი პროექტი, რომელსაც ორი მნიშვნელოვანი შედეგი უნდა მოყოლოდა, თუ ეხა ეს ყველაფერი არ ჩაიშალა გუშინდელი გადაწყვეტილების შედეგად. და ეს ორი მნიშვნელოვანი შედეგი არის: ერთი, Global TV-ის აბონენტთა ქსელის გაფართოება და მეორე, ჩვეულებრივი ფინანსური შემოსავლების ზრდა კომპანიისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში. მე დავამატებ, თუ შეიძლება, გარდა ხელშეკრულებისა, ჩვენ როგორ ვიცხეთ მონტაჟს, ჩვენ თანამშრომლები შედიან ამა თუ იმ რეგიონში, აგროვებენ განცხადებებს, რომელსაც თვითონ მომხმარებელია, მომავალი მომხმარებელი აწერს ხელს და აცხადებს, რომ გთხოვ დავიმონტაჟო თქვენი სატელიტური ანტენა, პირობების გავეცანა, თანახმოვარ დავიმონტაჟო. ამის შემდეგ ხდება ხელშეკრულების შეთავაზება, მისულა შეთავაზება ხელშეკრულების და იქვე მიიღება ჩამარების საგზე აწერს ხელს, რომ მე გავეცანი მონტაჟსა და ხელშეკრულების პირობებს, რადგანაც ვაწერ ხელს. და ამის მერე აწერს მხოლოდ და მხოლოდ ამგენის შემდეგ აწერს ხელშეკრულებას და ხელს. ესე იგი, ფაქტიურად განცხადება მისია, აღიარებს, რომ იგი გაეცნო ხელშეკრულების პირობებს და მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ აწერს ხელს. ეხლა რაც შეეხება კიდევ თქვენ პირველ შეკითხვას, კომერციულობასთან და უფასოსთან დაკავშირებით, არანაირი უფასო პროექტი ეს არ არის. დროში გაწელეთ, დიახ, ამაზეა საუბარი. არავითარი უფასოზე აქ საუბარი არ არის.
ჩვენ არასოდეს არ გვიტყვია რომ უფასო პროექტი ეს არის საკმაოდ კარგად გარკვეული კომერციული პროექტი რატომღაც კონტროლის პალატამ დაგვიწუნა და დაგვიწუნა იმიტომ რომ მათ არასწორი გათვლები გააკეთეს და ჩვენ გვეგონა რომ სასამართლო გაიგებდა იმას რომ მათ არასწორი გათვლები გააკეთეს და რა შეცდომები დაუშვეს მათ მოითხოვეს რომ ჩვენ თურმე ყოველთვიურად მათ დაგვერიცხა ჯერეთი რომ არასწორად იყო გაზდილი იყო თვითღირებულება მე რომ არასწორად ყოველთვიურად მათ დაგვერიცხა ჩვენ მომხმარებლებისათვის თვიური 13.17% რაც შეადგენს წელიწადში 164% ეს არ გაგონილი პროცენტებია, საკმაოდ დიდია. ამავე დროს დაგვიდგინა თითქოს რომ იმდენად დიდი ინფლაცია მოსალოდნელი ამ წლის განმავლობაში რომ თურმე 432 ლარი 10 წლის შემდეგ ახდებოდა 25 ლარი. ფაქტიურად ეს მე თვითონ ყველასთვის გასაგებია რომ ეს არასწორი ციფრებია, ჩვენ თვითონ რომ ეს იყო შეცდომა, მაგრამ რატომღაც სასამართლომ არ გაითვალისწინა.